შეგახსენოთ მოსახლეობასაც და მედიის წარმომადგენლებსაც. მაშინ როცა 1 ოქტომბრის თავარი მონაპოვარი გახლავთ მეტი სიახლოვე ხალხთან, მეტი სიახლოვე საზოგადოებასთან, სწორედ ასეთ პირობებში სახელმწიფო ქონების დატაცების ფაქტზე, სასმელი წყლის წარმოების ფაქტზე, ღირსების და მორალური და მატერიალური ზარალის მიყენების ფაქტზე ხელისუფლების ადგილობრივი წარმომადგენლობა ემალება ადგილობრივ მოსახლეობას. და ოფიციალურადაც ადასტურებენ ამას. ამას არავინ არ დათმობს და ხალხის ღალატი არავის არ შერჩება. ზუგდიდში არ არსებობს მთავრობა. არ არსებობს მთავრობა. მე ვითხოვრო წყლის აღდგენას, გზის აღდგენას, გაგვიკეთონ გზა. და მილები რომელიც მოპარულია, აი იმის აღდგენას ვითხოვ. ვინც მოიპარა ის ხალხი მინდა რომ დაისაჯოს. ვითხოვ სამართლიანობას. გზა არ აგვაქვს ბავშვების სკოლაში. არ დავყავთ იმიტომ რომ ისეთი ცუდი გზებია. ქონდა წყალი, ყველა მილები ამოიღეს. არ გვაქვს ხალხი. ეხლა მე ბავშვის წინააღმდეგ ვარ. ოდიდანვე იყო. გაუგონარი დანაშაული მოხდა. ხუთი სოფელი დარჩა სასმელი წყლის გარეშე იმის გამო. რომ სამართალდამცავი სტრუქტურების თანამონაწილეობით, მათი სიფხიზლის მოდუნებით ხალხს მოპარეს სახელმწიფო ქონება, 3 კილომეტრის სიგრძის მინის მილის სასმელი წყლის მილები, დიახ, დღევანდელი გუბერნატორი იყო პოლიციის უფროსი იმ დროს. პასუხი არ არის, ვინმე დაიჯერებს, რომ პოლიციის თანამონაწილეობის გარეშე მოხდა ეს ამბავი. ეს არ არის რაღაც პატარა ნივთი, რომ ვინმე აეღო და მოეპარა და გარეს. ხალხს დაემალა გუბერნატორი. პროკურორმა უარი უთხრა შეხვედრაზე. კონკრეტული პასუხი ადამიანებს არ აქვთ. ადგილობრივი მოსახლეობა ითხოვდა მილების თემთან დაკავშირებით გამოძიებას ემუშავა ეფექტურად. რამოდენიმე თვის წინ უკვე დაპატიმრებულია რამოდენიმე ადამიანი სწორედ ამ საქმესთან დაკავშირებით. მიმდინარეობს გამოძიება, ხოლო უშუალოდ მილების აღდგენას რაც შეეხება, წყალმომარაგების კომპანია ჩვენთან ერთად გამგეობასთან ერთად მუშაობთ ამ მიმართულებით. უკვე რამოდენიმე ჭაბურღილი, ანუ ჩვენ ალტერნატივასაც ვთავაზობდით და უკვე გასულ წელს, ასევე მიმდინარე წელს მთლიანობაში, ნუ ნაწილი უკვე ჭაბურღილების რეაბილიტირებულია და ასე ვახერხებთ და იცის ეს მოსახლეობა ძალიან კარგად, რომ რამოდენიმე თვეში რამოდენიმე ჭაბურღილი ამოქმედდება და უკვე პარალელურად მიმდინარეობს დაპროექტება იმისათვის, რომ მილების რეაბილიტაცია მოხდეს.